დღიდან შიდა გარესივრცეში სავალდებულო ხდება პირვადის გამოყენება. Თქვენ იცით, რომ ჩვენ თვეების მანძილზე ყოველთვის ვამბობდით, თუ რამდენად ეფექტური არის პირვადე ინფექციისგან დასაცავად და აქედან გამომდინარე დღევანდელი ეპიდემიების გათვალისწინებით ვთვლით, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ეფექტური საშუალება იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ და მოვახდინოთ მეოთხე ტალღის ეფექტურად დაძლევა. Ღია სივრცეში პირბადის დარება კვლავ სავალდებულო გახდა. გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ დღეს გამართულ სხდომაზე მიიღო. ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ ახალი რეგულაცია ინფექციის მაჩვენებელ საგრძნობლად შეამცირებს. Პირბადის ღია სივრცეში დარების ვალდებულებას მოსახლეობის უმეტესობა გაგებით ხვდება. Მე მომხრე ვარ მაღაზიას, დედიკო ორი მიკეთია, ახლა აგეთქენ თუ მიხედავთ. Ძალიან შეშინებული ვარ, ახლა ხვალ ვიკეთებ ასრას და შეიძლება მერე ცოტა მომეშლას ქულზე, იმიტომ ხო ხედავ, არსებულია ყველაფერი ამ კორონას გადამკიდე და რა ვიცი. Რასაც აცხადებენ ტელევიზორში, იმაზე თუ ვიფიქრებ, სწორი გადაწყვეტილებაა, ნამდვილად. Სწორია, სწორი, უნავატაროს ყველა. ვითარებიდან გამომდინარე ძალიან დაძაბულია და შეშინებულია ხალხი და უნდა იკეთოს ნამდვილად ყველას. Მე ასე მაქვს სულ გაკეთებული და ისე შევეჩვიე, ვეღარ ვიშორებ ახლა. Ანუ ატარებ, ხო? ვატარებ, რა ქნა. მე ვიკეთია და ვიცი, ვიკეთი არ ვიცი. Თუ არ გავრცელდეს კოვიდი, სწორია, სწორი მე მგონი. ჩემი აზრით არაა სწორი. პირბადეს რო გაიკეთებ, ჟანგბალს სუნთხავხად, ნახშირო ჟანგი 1000-ზე და 1000-ზე ჩადის ორგანიზმში. აქამდე უნდა გახდარიყო სავალდებულო. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე ვარაუდობს, რომ ახალი რეგულაციისა და მობილობის შემცირების ფონზე ერთ კვირაში შემთხვევათა რაოდენობა უნდა იკლოს. Ერთ-ერთი მთავარი იცით, რომ დაცვის საშუალება გახლავთ პირბადე და პირბადე დაემატა. Ну დავაკვირდებით ჩვენ დღეს, მე პირდაპირ გეტყვით, რასაც დღეს პროგნოზი ქონდა ჩვენ იმაზე, 6000-ი ბევრია, 6200-ი რაც დღეს გვაქვს, ძალიან ბევრია, მაგრამ პროგნოზულად დღეს ჩვენ ველოდით უარეს. Ანუ შესაძლებელია უკვე გარკვეულად მობილობის დაგდებამ და თქვათ, ну, ეს ჯერ 3 დღეა, მაგრამ გამოჩნდება ეს უკვე ერთ კვირაში 10 დღეში. აი ეს მობილობის დაგდება ახლა რაც განხორციელდა, რას მოგცემს. დავაკვირდებით ერთი კვირის განმავლობაში კიდევ ახალ შემთხვევათა რაოდენობას, ინციდენტობას და კიდევ სხვა ინდიკატორებს ეპიდსიტუაციის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ვიმსჯელებთ კიდევ სხვა რეგულაციებსაც თუ, რა თქმა უნდა, ამის საჭიროება იქნება. ღია სივრცეში პირბადის დარების ვალდებულება საკოორდინაციო საბჭომ 20 ივნისს გააუქმა.